მე ვარ ანრი შავაძე. ვარ 12 წლის. ცხოვრობ სოფელ ბეღლეთში. მე ვსწავლობ ხულოს მუნიციპალიტეტის სოფელ ბეღლეთის საჯარო სკოლაში. ვარ მე7 კლასში. აქ ძალიან კარგი ჰაერია. ეს კი ჩემთვის ძალიან კარგია. ძალიან ბევრი ბავშვები არიან, რომლებთანაც ერთად მე ძალიან კარგად ვერთობი. ანუ ყოველთვის ერთად დაობივარ და ყოველთვის ერთად თამაშობთ. მარტო არასოდეს არ ჩვევი და მოწყენილი არავარ. მე მაგალითად ჭადრაკით ვარ დაკავებული. ეს ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ჭადრაკს ჭირდება ლოგიკა. ლოგიკა კი ძალიან კარგია. ასევე მე დავდიოდი შეჯიბრებებზე, სადაც ზოგჯერ ვაგედი, ზოგჯერ ვიგებდი. მაგრამ ჩემი წაგება ჩემთვის მოგებისავით იყო, იმიტომ რომ იმ წაგებებიდან მე ვსწავლობდი თამაშსა, ასევე როგორ უნდა მეთამაშა კარგ მოთამაშეებთან. მოგებები კი ძალიან მეხაროდა, იმიტომ რომ ძალიან კარგი იყო. მე დაინტერესებული ვარ ექიმებით. ექიმები ძალიან კარგი არიან. ისინი ყოველი ადამიანის სიცოცხლეს იხსნიან და ყოველ ადამიანს სიხარულით, ანუ სიხარულს ანიჭებენ ისინი. ამიტომაც მეც მინდა რომ ექიმი გავამვით. ხალგაზრდები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ანუ სოფელი არ არის კარგი და იქ განათლების მიღება, ანუ ვერ შეძლებ განათლების მიღებას, მე აი ამას არ ვეთანხმები, იმიტომ რომ სოფელი ძალიან კარგია. იქ ძალიან ხელს გიწყობენ ყველა მასწავლებელი და ყველა შენი თანატოლი. მე რომ ძალიან კარგ განათლებას მივიღებ, შემდეგ მინდა რომ ყოველ ჩემს სოფელს დავეხმარო. მინდა რომ ასევე ჩემს სოფელში გავხსნა ავთიაქი და შორს წასასვლელი არ იყვნენ ჩემი სოფლელები. ეს ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ზოგჯერ მათ დროც არ აქვთ და ახლოს რო იქნება კარგი ადგილი, სადაც წამლებს იშოვიან, ეს მათ ძალიან გამოადგება. ჩემს სოფელში ინტერნეტთან წვდომა არის. ასევე ჩემს სკოლაშიც გვაქვს ინტერნეტით მოსაძევი საგნები, ანუ რაღაც დავალებები. მაგრამ მე მინდა რომ ინტერნეტით არ იყოს. მე მინდა რომ ეს რაღაც ინფორმაცია იყოს წიგნში და თვითონ შენ იწვალო და აი ისე ნახო ის ინფორმაცია. ინტერნეტით პირდაპირ შენ არ წვალობ და რაღაც დაწერილია იმას იწერ. და მე მირჩევნია რომ მე თვითონ მოვიძიო ჩემს წიგნებიდან ის ინფორმაცია და ჩემი შრომით დავწერო დავალებო. ინტერნეტის სწავლება ჩემი აზრით იყო ძალიან ძნელი, იმიტომ რომ ზოგიერთ ჩემს თანაკლასელს ან მეგობარს ინტერნეტზე წნომა არ ჰქონდა და არ შეეძლო შემოსულიყო გაკვეთილზე და ჩართულიყო აი იმ ინფორმაციის მისაღებად. შემდეგ კი როდესაც ეს ონლაინ სწავლა დასრულდა, ჩვენ ბავშვებს ძალიან გაგვიხარდა, იმიტომ რომ უკვე შეგვეძლო ერთმანეთის დანახვა, ერთად თამაში და ასევე უფრო კარგად შესწავლა საგნების. მე ჩემი ქვეყანა და ჩემი საცხოვრებელი ადგილი ძალიან მომწონს. იმიტომ რომ იქ ძალიან კარგი ბუნება არის და ასევე ძალიან კარგი ადამიანები. უნდა ვიამაყოთ იმით რომ ეს ქვეყანა ჩვენია და ჩვენ აქ ვცხოვრობთ.